ძალიან მწუხა რომ ჟურნალისტი თავს უფლებას აძლევს იჭორაოს და ასეთი ცრუ ინფორმაციები საჯაროდ გააცელოს და განსაკუთრებით იმ ჟურნალისტისგან არის ეს ცოტა უხერხული რომელსაც აქვს ჩემთან პირადი კომუნიკაცია და ხშირად სხვათა შორის მქონია შესაძლებლობა მასთან მესაუბრა სხვადასხვა საკითხებზე და მისი აზრით მომესმინა ძალიან მწუხა რომ ჟურნალისტიკა ზოგ ჭორაობა გონია და ძალიან შორს არის პროფესიული და ეთიკური სტანდარტებისგან ყოფილა თუ არა შემთხვევა როდესაც თქვენ საკადრო გადაწყვეტილებებში ჩარე უხართ რაიმე და აქვე გეტყვის აქვე კითხავთ ეგაი აქვე კითხავთ დღეს ეს პრემიერთან ხმაურა ჯანაშია მანამდე თქვენ თქვით რომ თქონდათ მასთან კომუნიკაცია შავსი კითხვა როგორ ჟურნალისტმა ერთო ჯანაშიამ და აგისვათ თუ არა თქვენ ის ჩემთვის ეს არასოდეს არ დაუსვას მაგრამ იყო შემთხვევა როდესაც ქალბატონი ელისო ჯანაშიას ძმა იყო ჩემთან მოსული და ითხოვა რომ მას უნდოდა თვარცები დაცვის სამსახურის უფროსად დანიშნა მე მას უთხარი რომ ეს არ არის ჩემი კომპეტენცია და ამას წყვეს შინაგან საქმეთა მინისტრი და ასეთ საკადრო საკითხებში მე არ ვერევი თუ ის ამის გამოა განაწყენებული მე ჩავთვლი რომ ეს არის მისი პირადი დამოკიდებულების გამოხატვა საჯაროდ სხვათა შორის ცოტა ხნის მერიაში ითხოვა მან რომ დაფინანსებულიყო მისი ოჯახის წევრის კუთვარსები დედა ყავს მას ავა და ჭირდება მხარდაჭერა მე უთხარი უბრალოდ თუ არის შესაძლებლობა კანონის ფარგლებში ობიექტურად გადაწყვიტოს მე რა მე საკითხი თუ საკრებულო მარცხ ვისაც ეს ეხება არ ვიცი ეს დეტალები ვიცი რაღაცა დოკუმენტაციასთან დაკავშირებით რაღაც პრობლემები იყო მე ამას მხოლოდ ვაბრალებ რაღაც პირადი განწყობის როგორც ჩანს თავისი პირადი мотиваციით როგორც ჩანს გააკეთა ეს განცხადება თუმცა ძალიან მიკვირს იმიტომ რომ ბოლოს სულ რაღაც 1 საათზე თუ 2 საათი ვისაუბრეთ ქალაქის საჭირბო როტო საკითხებზე და ახთოვანებული იყო იმ იდეები და პროგრამით მე რომელიც მქონდა ქალაქთან დაკავშირებით და მასაც გავაცან როგორც ჟურნალისტი. ასე რომ მე არ უყურებ სერიოზულად ესეთ განცხადებას, ესეთი ფეოდალური აზროვნება მე მიკვირს, ას ნიშნავს ქალაქი ჩამაბარა პრემიერმა, ჩვენ ქალაქი გვანდო, რაიონი გვანდო და ქვეყანა გვანდო ხალხმა. იმისთვის რომ ხალხს ვემსახუროთ, მე მოემსახურები ამ ქალაქს, გავაკეთებ ყველაფერს, იმიტომ რომ ყველაფერს იმისთვის რომ მე ამორჩეულმა ეს ნდობა გამომიცხადა და ფოთის მოსახლეობას კითხო. და პრემიერმა ძალიან კარგად იცის განწყობა და ძალიან კარგად შეულია ამ ყველაფრის გარკვევა ყველას ვისაც ეს აინტერესებს როგორც კი მოსახლეობას დაელაპარაკება ვინმე ძალიან კარგად ჩანს როგორ დამოკიდებულება აქვს მოსახლეობას და ამაზე საერთოდ სხვადასხვაშორის შეიძლება დღეს გავიღიმო მხოლოდ ესეთი ტიპის კითხვა როცა ჟურნალისტ უჩდება არასერიოზულია და გითხარით რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრის მოტივაცია მე გაცილებით თუ მნიშვნელოვნად მიაჩნია რომ დღეს ჩვენ ბატონო დარია საკადრო პოლიტიკის საბიუჯეტო საკითხებში ვერ ჩავერევი მე ვეხმარები ქალაქს ყველაფერში რაშიც კი ჭირდება ჩემი თანადგომა თქვენ იცით მაჟორიტარი დეპუტატის უფლებამოსილება მათ შორის დეპუტატის უფლებამოსილება რომელიც გულისხმობს იმას რომ ის ყველა იმ საკითხში უნდა ეხმარებოდეს ქალაქს რაშიც შეიძლება ჭირდებოდეს დეპუტატის მხარდაჭერა ისე უნდა იზრუნოს როგორც აი საკუთარ აი ოჯახზე გაუფრთხილდეს მას ძალიან და გააკეთოს ყველაფერი ქალაქისთვის და მე ძალიან მინდა რომ ამ ქალაქმა იგრძნოს რომ მას მართლა ყავს დეპუტატი და არ ყავს რაღაცა ილუზორულად ისეთი როგორც ეს ადრე ხდებოდა მართლა მინდა ამ ქალაქში მოსახლეობა მონაწილეობდეს გადაწყვეტილების მიღების პროცესში ვიცი ვის არა ვისაწუხებს ეს ვინც მიჩეული იყო რომ ფული ხარჯებოდა ქალაქის ბიუჯეტი ხარჯებოდა პირადი ბიზნესისთვის პირადი ბიზნესისთვის ფარველობდნენ კორუფციულ სქემებს ეს დამთავრდა ამ ქალაქში და მე ვებძვი ღიად კორუფციულ სქემებს ვებძვი იმ პრაქტიკას ამ ქალაქში რომლითაც მხოლოდ ერთი ნაწილი ეს ხო ნაციონალური მოძრაობა და მისი მხარდაჭერები დიდრდებოდა ქალაქი ღარიბდებოდა ღატაკდებოდა და ამ ქალაქს ეთხობა კიდეც რომ არავინ არ ზრუნავდა მასზე მთელი ამ წლების განმავლობაში